თავი მეათე. წავიდა რეხაბ ყამის შექემში, რადგან იქ მივიდა მთელი ისრაელი მის გასამეფებლად. ეს რომ იერობყამ ნებატისძემ გაიგო ეგვიპტეში, სადაც მეფე სოლომონისგან იყო გაქცეული, გამობრუნდა ეგვიპტიდან. გაგზავნეს მასთან და მოიხმეს. მივიდა იერობყამი მთელ ისრაელთან ერთად და ელაპარაკნენ რეხაბყამს. მამაშენმა უღელი დაგვიმძიმა. ახლა შეგვიმსუბუქე მამაშენის მიერ დაკისრებული მძიმე შრომა და უღელი დაგემსახურებით. უპასუხა მათ. წადით და სამი დღის შემდეგ დაბრუნდით ჩემთან და წავით წამოვიდა ხალხი. ითათბირა მეფე რეხაბყამმა უხუცესებთან, რომლებიც სოლომონის, მამამისის გვერდში იდგნენ სანამ ცოცხალი იყო. თქვენ რას მირჩევთ? რა პასუხი გავცი ამ ხალხს? დაელაპარაკნენ მას. თუ კეთილად მოექცევი ამ ხალხს, ამებ და ტკბილად დაელაპარაკები, მაშინ სამუდამოდ შენი მსახურნი იქნებია. მაგრამ უკუაგდო უხუცეს თარჩევა, რომელიც მისცეს და მის წინაშე მდგომ თავისთან შეზრდილ ყმაწვილკაცებს დაეკითხა. უთხრა: რას მირჩევთ? რა პასუხი გავცი ამ ხალხს, რომლებმაც მამაჩემის მიერ დადგმული უღლის შემსუბუქება მთხოვეს? მიუგეს ყმაწვილკაცებმა, რომლებიც მასთან ერთად იზრდებოდნენ. ასე უთხარი ხალხს, რომელთაც გითხრეს: მამაშენმა უღელი დაგვიმძიმა, შენ კი შეგვიმსუბუქეო. ასე უთხარი: ჩემინე კი უფრო მსხვილია თქო მამაჩემის წელზე. მამაჩემმა თუ მძიმე უღელი დაგადგათ, მე უფრო დაგიმძიმებთ უღელს. მამაჩემი თუ მათრახებით გსჯიდათ, მე მორიელებით დაგსჯით. მივიდნენ იერობყამი და მთელი ხალხი რეხაბყამთან მესამე დღეს. როგორც უბრძანა მათ მეფემ, სამ დღეში დაბრუნდითო ჩემთან. მკაცრად ელაპარაკა მათ მეფე და უკუაგდო მეფე რეხაბყამმა უხუცეს თარჩევა. მიუგო მათ ყმაწვილკაცების რჩევის სამებრ. ხომ დაგიმძიმათ მამაჩემმა უღელი? მე უფრო დაგიმძიმებთ. მამაჩემი თუ მათრახებით გსჯიდათ, მე მორიელებით დაგსჯით. არისმინა მეფემ ხალხისა, რადგან ღვთის ნება იყო ასეთი, რათა აღესრულებინა უფალს თავისი სიტყვა, რომელიც ახია შილონელის პირით უთხრა იერობყამ ნებატისძეს. იხილა მთელმა ისრაელმა, რომ არისმინა მეფემ მათი და ასე მიუგო ხალხმა მეფეს: რა წილი გვაქვს ჩვენ დავითთან? არა გვაქვს მემკვიდრეობა იესეს ძესთან. თითოეული თავისი კარვისაკენ, ისრაელო. ახლა თვითონ მიხედე შენ სახლს დავით და წავიდა მთელი ისრაელი თავის კარვებისკენ. მხოლოდ იუდას ქალაქებში მცხოვრებ ისრაელის ძეებზე შერჩა მეფობა რეხაბყამს. გაგზავნა მეფე რეხაბყამმა ხადორამი, რომელიც ხარკის ამკრეფი იყო. ქვები დაუშინეს მას ისრაელის ძეებმა და მოკლეს. მეფე რეხაბყამმა კი ეტლზე ასვლა და იერუსალიმს გაქცევა მოასწრო. განუდგა ისრაელი დავითის სახლეულს ამ დღემდე.